საქსტატის წინასწარი შეფასებით თებერვალში ქვეყნის ეკონომიკურმა ზრდამ 7.7%-ი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით მნიშვნელოვან ზრდას აჩვენებს. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით იანვარ-თებერვლის საშუალო მაჩვენებელმა კი 9.4% შეადგინა. ოფიციალური მონაცემების მიხედვით 2025 წლის თებერვალში საქართველოს ეკონომიკა გაიზარდა 7.7%-ით, ხოლო რეალური ზრდის საშუალო მაჩვენებელი გახლავთ 9.4%. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს შემდეგმა დარგებმა. ეს გახლავთ პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობის სექტორი, ინფორმაცია და კომუნიკაცია, ასევე ტრანსპორტი და დასაწყობება, ენერგეტიკა და სამთო მოპოვებითი მრეწველობა.